წიწილა, ქაგუნა, ჭიანჭველა და ჭიაყელე სასეირნოდ წავიდნენ, მდინარესთან მივიდნენ. ჩვენ მხიარული მეგობრები ვართ, მშვიდობიანად და მშვენივრად ვცხოვრობთ. ბაყაყო, წამოდი ჩვენთან ერთად. ბაყ, სჯობს გავცუროთ, აი ასე, როგორც მე, როგორც მე. თქვა და წყალში ჩახტა. ჩვენ ცურვა არ ვიცით, დავიხრჩობთ. უაჰაჰაჰა, რისთვის ვარგიხართ? თუ ცურვა არ იცით, მშიშრებო! წიწილას ეწყინა, თაგუნა შეიშმიშნა, ჭიაყელამ მოეწყინა, ჭიანჭველა გაბრაზდა. სჯობს წავიდეთ აქედან, არ მიყვარს ოთა დამცინია. მეშინია. ჩვენ შიშრები არა ვართ თაგუნა, ჩვენ გავცუროთ, ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ. ყველამ თავი დახარა და ჩურჩული დაიწყეს. სანამ ბაყაყი ჭრიჭინასთან ერთობოდა, ნაპირზე წიწილა გამოჩნდა. მის კარტის ნაკერცხლის ფოთოლი მოჰქონდა. მას ქოვშინით მოჰკვებოდა თაგუნა, რომელმაც ძლივს მოათრია მოზრდილი კაკლის ნახევარი ნაჯუდი და ნაკერცხლის ფოთლის გვერდით დადო. იჩქარეთ მეგობრებო! ვიღაცას მიმართა თაგუნამ და იმ წამსვე ლერწმანიდან ჭიანჭველა გამოცრა. უკან ჭიაყელა მოსწიფდა და გრძელ ძაფს მოათრევდა. ჩაყდა მუშაობა. კაკლის ნაჭუჭში ლერწმის ღერო ჩაარჭვეს. ძაფით ნეკერჩხლის ფოთოლი მიაბეს და გემი წაიგო. თაგუნა ნაჭუჭის კიდეს მოეჭიდა, წიწილა თაგუნას, ჭიანჭველამ და ჭიაყელამ წინ უბიძგეს და ნაჭუჭი წყალში შეაცვლეს. გემი გაცვლდა. ბაყაყი წყალში მხიარულად ჭყუპალობდა და იციდოდა. უცებ გაქვავდა, გვერდით გემმა ჩაუქროლა, რომელზედაც თაგუნა, ჭიანჭველა, ჭიაყელა და წიწილა ისხდნენ. უეცრად წვიმის წვეთები წამივიდა. ბაყაყმა დაიყურა და ხელს ყინება დაიწყო. დავბრუნდით! წვიმაა, წვიმა! დაგვეწიე! ერთმა დაოძახეს მეგობრებმა და სიცილი განაგრძეს. შიშარა! ქარიც მალე ამოვიდა. იაქანი წაართვა გემს. უეცრად წიწილა გადავარდა წყალში. დახვდნენ მეგობრები, ვერ შველიან, ვერ ხედავენ მას. დავიღუპეთ, თქვა ჭიანჭველამ. ყველაფერში ბაყაყია დამნაშავე. ახლავე გიშველით, წიწილა! წყლის ზედაპირზე ბაყაყი გამოჩნდა, რომელიც წიწილას მოათრევდა. დუმფალის ფოთოლზე დასვა, ხელოვნურ სუნთქვას უწორებდა და მალე მოასულიერა. ამ ხომაში ჭიაყელამ პარკი შემოიხვია. თაგვი და ჭიანჭველა გაოცებული უყურებდნენ. ე ჭია, მანდ რას აკეთებ? ცოცხალი ხარ? ხელს ნუ მიშლით. სად ხარ მიპასუხე? ჭიაყელას პარკი ამოძრავდა. წვეროზე პატარა ნახვრეტი გაჩნდა. ჯერ თავი გამოჩნდა, იქიდან ხმა გაისმა. მომეხმარეთ, მომეხმარეთ. მეგობრების თვალწინ უცნობი არსება გაჩნდა. უცნობმა არსებამ ჭრელი ფრთები გაისწორა და ულამაზეს პეპელად გადაიქცა. ეს მე ვარ პეპელა. ჭიაყელა სადღარ? ეს მე ვარ, ვიყავი ჭიაყელა და გავხდი პეპელა. რა საოცრება ხარ? ახლა უნდა გავცუროთ. თქვა და წყალში ჩახტა. საით, საით? ნუ წრიპინებ, მე წაგიყვან შინ. სახლში მინდა, სად არის ჩემი თაგუნა? სად არიან ჩემი მეგობრები? აი ისინი, ჩემი მეგობრები. წი-წი, მე ბაყაყმა გადამაჩინა. აწიწინა წიწილა. სიხარულით აცეკვდნენ თაგვი, ჭიაყელა და ჭიანჭველა. მოეხვივნენ წიწილას, ბაყაყი კი აღარსად ჩანდა. ჩვენ ბაყაყს ვაწყენინებთ, ვიპოვოთ, ბოდიში უნდა მოვუხადოთ. თქვა ჭიანჭველამ. იქნებ გვაპატიოს, უსამართლოდ მოვაქიციეთ. დაამატა თაგუნამ. ბაყაყი ამ დროს წყალში მოწყენილი და გულნადგენი იჩნდა. მეგობრებმა მალე იპოვეს ბაყაყი. გემი ტალღებს მიმეპოვდა და კიდევ ერთი მგზავრი მიჰყავდა. წინ, წინ მეგობრებო! მხიარულად იძახდნენ მეგობრები და ერთად მხიარული სიმღერაც კი შემოძახეს. ჩვენი ძმობა მტკიცეა, მტკიცეა, ვერაფერი დააღვევს, იციან, იციან. მხიარულად იძახდნენ მეგობრები და ერთად მხიარული სიმღერაც კი შემოძახეს. ჩვენი ძმობა მტკიცეა, მტკიცეა, ვერაფერი დააღვევს, იციან, იციან..